արագիցարի սուկրիեն արնում ինչո՞ս։ Անդերապխավ սացնի են իջա։ Սուկրաս միան ինչո՞ս, դա էլ դավկարգեցրի իսինը։ Կուտխեևի դա ყველაფერი։ Արագիցար շնտկոշի արնում ինչո՞ս։ Սուկրիեն ունდა იყოს ჩვენთან։ Იმიტომ რომ ჩვენ სომხები აქ ბევრი ვართ და რო არ იგითხოთ, რო არ სწავლობთ, რა იქნება ჩვენ ჩვენი ბოლო. სადუსი და არ ვაფიც შემოქმოს ახალი მომიზება. რომ ფეხებზე ცხოვრობენ იმ სენამნა ისოდე. ნუ ახლა შეძებს და გვარად მაგაც ცოტა არ იყო მათ ძირითადად ქართველები დასახლებული და თავისუფლად უჭით. რა შემთხვევაში ახლა რა შეიძლება სადუსი არავთა შემთხვევაში შეიძლება ჩემი აზრით არ უნდა ერჩეოდეს, უნდა იყოს, იმიტომ რომ იყო ეს мама პაპურად, რამდენი საუკუნეა იყო, არავის არ აურჩებია. ენა უნდა იყოს, თუ სომხები ცხოვრობენ, უნდა იყოს სომხური ენაც და ქართული ენაც, ორივე უნდა იყოს. საქართველოსი ცხოვრობ, პირველ რიგში ქართული ენა უნდა იცოდეს, ყველა სომხიც, ქართულიც, ყველაფერს, მაგრამ ქართულიც რო იცოდეს სომხური, ცუდი არ არის მე მგონი. ისე ჯობია სახელმწიფო ენაზე რაც აქ ისე ინარჩუნოთ, ის უფრო უჩელა თვითონ. ახალქალაქში აწარმოს სომხურ ენაზე. თბილისში ხარ გამოდგება ეს სომხური. ასე შეიძლება, ნიარის. ვიღაცა შეიძლება ეს. რაღაცებს. თვითონ ხალხს არ შეიძლება ეს. სკოლაცა, თეატრიცა სომხურ ენაზე და ლაპარაკო ინგლისურად. ჩემი აზრი ესეთია. ჩვენთან საქართველოში ფოთაკი ბევრი ძალიან სომხები ცხოვრობენ და მე მგონი ძალიან კრეხი არ იქნება რო თქვა ეს სომხური ენა იყო არავის შემთხვევაში. იმიტომ რომ ეგ ენა სომხური ენა არ არის. ისეთი ენა რომ თქვა საშიროება იმის რომ დაიკარგოს ეგ ენა. ეგეთი მეორე აქ სამცხე-ჯავახეთში არავინ არ უშის მაგას სომხურად ენას ლაპარაკს. სკოლებისა მე თვითონ ახალქალაქის ახალქალაქში ცხოვრობდი და ვიცი რამგვარად მაგ გამგეობებში საჯარო სამსახურში სომხურად მუშაობენ იმაშებიან აქია ლაპარაკობენ და მიყავთ წარმოება მიყავთ სომხურ ენაზე ძირითადად